აი ლივუც მოვიდა, მე მოგიტანე ძალიან საინტერესო ამბავი. ნიშნავობა არ აქვს, იცით ხილამურებს ეს რეალი თუ არა, მაგრამ ეს ვიდეო ძალიან მოგეწონება. ორმა ბიჭმა გადაწყვიტა ალიასკაზე ღამით ესრიალა. თან ჩაიცოს თავისი მანათობელი კოსტუმები და თოლთან აი ძალიან მაგარი გამოვიდა. ამას მეცემონებით გავაკეთებდი. შენს გადაიღე ვიდეო და თუ მე დამასწრებ აუცილებლად გამომიგზავნე. მანამდე კი მე მოძებნი საინტერესო ამბებს.